მალაიზიაში კუალა-ლუმპურის აეროპორტის საბაჟო სამსახურმა ბოლო ერთი კვირის განმავლობაში 700 კილოგრამი ჭიანჭველაჭამია პანგოლინის ქერცლი აღმოაჩინა. ამ ცხოველის ქერცლი შავ ბაზარზე ძვირად ფასობს. ცნობილი გახდა, რომ აეროპორტში ნაპოვნი ქერცლის საერთო ღირებულება 2 მილიონი დოლარია. საბაჟოს წარმომადგენლები ამტკიცებენ, რომ ამოღებული პარტიები მალაიზიაში დუბაის გავლით აფრიკიდან შეიტანეს. ჩვენ ერთ-ერთი ტომარა გავხსნით და პანგოლინის ქერცლი აღმოვაჩინეთ. დოკუმენტებში სულ სხვა საქონელი იყო მითითებული. პირველი პარტიის საერთო ღირებულება 1 მილიონ დოლარზე მეტი შეადგინა. თითქმის ამდენივე იყო მეორე პარტიაშიც. ორივე შემთხვევაში ყალბი მისამართი იყო მითითებული. ჭიანჭველაჭამია პანგოლინის ქერცლის კონტრაბანდა მსოფლიოში ფართოდ არის გავრცელებული. მაღალი მოთხოვნის მიზეზი კი ის არის, რომ აზიის ბევრ ქვეყანაში ქერცლი სახალხო მედიცინაში გამოიყენება. ამერიკელი და ავღანელი სპეცრაზმების ერთობლივი ოპერაციის მსვლელობისას ისლამური სახელმწიფოს ავღანეთის დანაყოფის ლიდერი აბდულ ჰასიბი მოკლეს. პენტაგონის წარმომადგენელმა დაადასტურა, რომ სპეცოპერაცია 29 აპრილს ჩატარდა და ამ დრომდე შეერთებული შტატების თავდაცვის უწყება ინფორმაციის დადასტურებაზე მუშაობდა. აბდულ ჰასიბს ბრალად ქაბულის სამხედრო ჰოსპიტალზე თავდასხმის ორგანიზება ედებოდა, რა დროსაც 50-ზე მეტი ადამიანი დაიღუპა. პენტაგონში აცხადებენ, რომ მასთან ერთად კიდევ რამდენიმე საველე მეთაური მოკლეს. ოპერაცია სოფელ აჩიში ჩატარდა, რომელიც პაკისტანის ნანგარხარის პროვინციას ესაზღვრება. ისლამური სახელმწიფოს მეთაურის განადგურების ოპერაციაში ამერიკელმა რეინჯერებმა და ავღანეთის სპეცრაზმმა ავიაციის მხარდაჭერით მიიღო მონაწილეობა. პენტაგონში დაადასტურეს, რომ ოპერაციის მსვლელობისას 2 ამერიკელი სამხედრო დაიღუპა. ეს წარმატებული სამხედრო ოპერაციაა. ეს კიდევ ერთი ნაბიჯია ჩვენი კამპანიის ფარგლებში, რომლის მიზანიც ისლამური სახელმწიფოს დამარცხებაა. ისლამური სახელმწიფოს დანაყოფი ავღანეთში 2015 წლის იანვარში შეიქმნა და მას ხორასანის ვილაიეთი ეწოდა. მისი პირველი ლიდერი ჰაზიბ საიდ ხანი იყო, რომელიც ჩარჩან ამერიკული დრონიდან გაშვებული რაკეტით მოკლეს. აბდულ ჰასიბის საიდ ხანის სიკვდილის შემდეგ გახდა ავღანელი ისლამისტების ლიდერი. აბდულ ჰასიბის მიერ დაგეგმილი დანაშაულებებიდან ყველაზე სისხლიანად 8 მარტს ქაბულის სამხედრო ჰოსპიტალზე თავდასხმა მიიჩნევა. ექსტრემისტებმა ცეცხლი პერსონალს და პაციენტებს გაუხსნეს. დაპირისპირება რამდენიმე საათის განმავლობაში გრძელდებოდა და თავდამსხმელთა განადგურებით დასრულდა. ექსპერიმენტალურმა ორბიტალურმა თვითმფრინავმა X-37 ბიმ უპილოტო ფრენა წარმატებით დაასრულა. რეისის ხანგრძლივობა 2 წელი იყო. თვითმფრინავი ფლორიდაში, კანავერალის კონუსზე არსებულ კოსმოდრომზე დაეშვა, რომელსაც კოსმოსური შატლების გასაშვებად იყენებდნენ. ამ დროისთვის შატლის პროგრამა დახურულია. ფრინავი ორბიტაზე 2015 წლის მაისში გაუშვეს. მისი გაყვანა რაკეტა მატარებლის ატლას 5-ის დახმარებით მოხდა. ჯამში ორბიტალურმა თვითმფრინავმა კოსმოსში 700 დღე გაატარა. თვითმფრინავი შეერთებული შტატების სამხედრო საჰაერო ძალების სწრაფი რეაგირების ექსპერიმენტში იღებდა მონაწილეობას. გაშვების წინ ითქვა, რომ ექსპერიმენტი ახალი იონური ძრავის შექმნასთან დაკავშირებით ჩატარდებოდა, თუმცა უფრო დეტალური ინფორმაცია გასაიდუმლოებულია. X-37 ბისთვის ეს ორბიტაზე მეოთხე გაშვება და ამ დროისთვის ყველაზე ხანგრძლივი ფრენა იყო. ორბიტალური თვითმფრინავი 1999 წელს შეიქმნა. თავდაპირველად მისი გამოყენება კოსმოსში თანამგზავრების რემონტისთვის იყო დაგეგმილი, თუმცა მოგვიანებით პროგრამა სამხედროებს გადასცეს და გაასაიდუმლოვეს.